სულ რამდენიმე წუთის წინ Forbes Georgia-მ თავის ვებგვერდზე დადო ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ სოფლიო ბანკმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 5%-დან 0.6%-ამდე შეუმცირა. ამის მთავარ მიზეზად ბანკი შესუსტებულ საგარეო მოთხოვნას და ეროვნული ბანკის მიერ დაწესებულ რეგულაციებს ასახელებს, რომელიც პასუხისმგებლიანი დაკრედიტებისკენ არის მიმართული. სოფლიო ბანკის პროგნოზით საქართველოს ეკონომიკა 5%-ით 2021 წელს გაიზრდება. ახალ პროგნოზში მსოფლიო ბანკი აღნიშნავს, რომ საბანკო სექტორზე დაწესებული ახალი რეგულაციები ერთის მხრივ შეანელებს დაკრედიტებას და კერძო სექტორის მხრიდან მოთხოვნას, თუმცა გააძლიერებს საფინანსო სექტორს. დღეს პარლამენტის პლენარულ სხდომაზე ეროვნული ბანკის პრეზიდენტს კობა გვენეტაძეს უსმენენ TBC ბანკის საქმე და ჭარბვალიანობის წინააღმდეგ მიმართული რეგულაციები. რა კითხვები დაისმება ამ თემებზე და რა პასუხები ექნება ეროვნული ბანკის პრეზიდენტს, ალბათ ყველას გვაინტერესებს. დავით ჯალაღონია დილიდან მობილიზებულია პარლამენტში, ის ანალიტიკისთვის პარლამენტარების წინასწარ განწყობებს მათი მხრიდან ინტერესის აქცენტებს აგროვებდა და სწორედ მას მივცემთ დღევანდელ გადაცემაში. პირველ სიტყვას დათო, გამარჯობა. რა ხდება ამ ეტაპზე პარლამენტში და რა მოლოდინები არსებობს საკანონმდებლო ორგანოში ამ მოსმენასთან დაკავშირებით? უკვე თუ მოახერხე გასაუბრება პარლამენტარებთან. მოგესალმები ელენე, ჯერჯერობით ცალკეულ დეპუტატებთან არ ვისაუბრია, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ კობა გვენეტაძის ვიზიტი პარლამენტში ხმაურით დაიწყო, რადგან ეროვნული ბანკის პრეზიდენტს ფრაქცია ევროპულმა საქართველომ თავდაპირველად გამოუცხადა საყვედური, იმიტომ რომ როგორც ისინი აღნიშნავენ, კობა გვენეტაძემ უგულებელ ყო პარლამენტის რეგლამენტი. როგორც იცით, თავდაპირველად ფრაქცია ევროპულმა საქართველომ გვენეტაძე დაიბარა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში სწორედ TBC ბანკთან დაკავშირებით და ასევე საბანკო რეგულაციებზე სასაუბროთ. გვენეტაძემ კი იქიდან გამომდინარე, რომ საერთო ჯამში მან მიიღო მოწვევა ორი კომიტეტიდან, არჩია, რომ მოსულიყო პარლამენტის პლენარულ სესიაზე. სწორედ ამიტომ დეპუტატებისგან სევის პრეზიდენტმა საყვედური დაიმსახურა და მოუსმინოთ, შეგვიძლია ახლა სწორედ დეპუტატების განცხადებებს. კანონს რატო არჩევთ პატივს თქვენსავე მიღებულს? თუ იმის წონა არ ქონათ, აქ სხვა უმრავლესობის კოლეგებიც აღელდნენ, თუ იმის თავი არ ქონათ პოლიტიკურად, რომ ეს გაგეტარათ, რა სწერდით კანონში მაშინ? ის ხო დაუკმაყოფილებთ მთავრობას, რომ ფრაქციებზე ვეღარ უწევთ? რახან არ ღვევდნენ კანონს, ხო შეალამაზეთ? აქ ვერ გავიგე ხა, ეს კაცი რატო მოვიყვანეთ? რაც დაგროვდა, იმაზე გვინდა კითხვები. აქ თურმე მადლობები უნდა ვიხადოთ, რომ მოდიან. რა მნიშვნელობა აქვს, რომ მოდიან ეს მინისტრები, რას ეუნებიან? ყოველ დღე მათი განცხადებების შემდეგ ქვეყანაში მდგომარეობა უარესდება რა. მე მაინტერესებს, მოხვალ თუ არა კომიტეტის ხდომაზე. ეს არის ჩემი ერთადერთი კითხვა, იმიტომ რომ ამ ფორმატში თუ არ და მოვალ თქვენთან კაბინეტში პირდაპირ გეუბნებით იმ პრობლემებით, რომელიც არსებობს და იმ ხალხთან ერთად, ბატონო კობა, მაგის ფუფუნებას არ მოგცემთ, რომ ამ კითხვებს ყველაფერს, რაც დაგროვდა და იმ უსამართლობას, რომელიც საბანკო სფეროში არსებობს, გვერდი აუაროთ. რა შეეხება დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვას, რომელზე საუბარის კობა გვენეტაძემ სწორედ რეგლამენტთან დაკავშირებით გამოთქმული შენიშვნების გამო დაახლოებით 9:30-იანი დაგვიანების შემდეგ დაიწყო, გვენეტაძემ თავდაპირველად შეახსენა დეპუტატებს, რატომ გადაწყვიტა ეროვნულმა ბანკმა 2019 წლის 1 იანვრიდან ფიზიკური პირების დაკრედიტებაზე დაეწესებინა რეგულაციები. როგორც კობა გვენეტაძემ აღნიშნა, თავდაპირველად ასე ვთქვათ, შეახსენა დეპუტატებს მოცემულობა, რაც იყო, მან განაცხადა, რომ მტაცებლური დაკრედიტების პოლიტიკა ჰქონდათ საქართველოში საფინანსო სექტორის წარმომადგენლებს, რამაც მოსახლეობა მძიმე ფინანსურ შედეგებამდე მიიყვანა. ამ შემდეგ უკვე გვენეტაძე გადავიდა პირველი კვარტლის შედეგების შეჯამებაზე, რომელიც 25 მარტის მდგომარეობით ასეთია. იპოთეკური სესხები წლიურ ჭრილში არის გაზრდილი, სამომხმარებლო სესხები კი შემცირებული. იანვარ-თებერვალში მნიშვნელოვნად გაზრდილია ბიზნეს სესხების წილი, მიუხედავად იმისა, რომ ამ პერიოდში სისტემის ერთ-ერთი მსხვილი სესხი, დაახლოებით 300 მილიონი ლარი, რაც საკრედიტო პორტფელის 1%-ზე მეტია, დაიფარა. რაც შეეხება ფიზიკური პირების დაკრედიტებას, სამომხმარებლო სესხების წლიური ზრდა შემცირდა, თუმცა 5%-ის ფარგლებში რჩება. ხოლო იპოთეკური სესხების წლიური ზრდა ამ ეტაპზე კვლავ 30%-ს აჭარბებს. კობა გვენეტაძე სულ რამდენიმე წუთის წინ უკვე გადავიდა დღის წესრიგი გათვალისწინებულ მეორე საკითხზე, რაც ეხება TBC ბანკის მიმართ გატარებულ საჯარიმო ღონისძიებებს 2007-2008 წლების ტრანზაქციის გამო. როგორც თავდაპირველად გვენეტაძემ აღნიშნა, იგი
არჩევა ამ ტრანზაქციის განხილვის დეტალებში, რადგან არ მიიჩნევს მიზანშეწონილად ამ საკითხის საჯაროდ განხილვას, თუმცა ამ წუთებში დეპუტატებს სების პრეზიდენტი ეროვნული ბანკის როლზე ესაუბრება, როგორ იქცევა ამ დროს მარეგულირებელი. კითხვა-პასუხების შედეგებს უკვე გადაცემის მომდევნო გამოშვებებში დაუბრუნდებით, ელენე. ნამდვილად, ჩვენი ჟურნალისტი დავით ჯალაღონია საუბრობდა პარლამენტში გამართული ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კობა გვენეტაძის ვიზიტის შესახებ.